მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს სამზე მიშა სესიაშვილთან ერთად. Წერალთა სახლის ახალი ხელისუფლებისთვის მისაღები ხელმძღვანელი ოვაციების მოლოდინშია. Ამჟამად ქართული ოცნების სიით პარლამენტის დეპუტატი ქეთი დუმბაძე აცხადებს, რომ ვერ გაუგია რატომ ხდება მის დანიშნვას ხელოვანების ნაწილი პროტესტით. Ან რატომ აღიქვამენ მართველი პარტიის დეპუტატისა და თეა წულუკიანის თანამოაზრის ამ თანამდებობაზე მისვლას წერლები მათი გაკონტროლებისა და ცენზურის დაწესების მცდელობად. Ქეთი დუმბაძის საპარლამენტო მანდატი საშემოდგომო სესიის განახლებისთანავე შეწყდება. Მანამდე კი წულუკიანმა საკუთარი ბრძანებით დუმბაძე უკვე დანიშნა მწერალთა სახლის ახალ ხელმძღვანელად. Რას ამბობს ქართული ოცნების დეპუტატი მისი დანიშნვის შესახებ და როგორ ხვდებიან სიახლეს თავად წერლები? დეა მამისეიშვილი გვერდება ამ თემით. დეა, გისმენთ. Ჩვენ ცოტახნის წინ ვესაუბრეთ ქეთი დუმბაძეს ტელეფონით და პარლამენტის დეპუტატმა ქართული ოცნებიდან პირველი სატელევიზიო ინტერვიუ გააკეთა მთავარართან, სხვათაშორის საკმაოდ ვრცელი და უნდა ითქვას, რომ ქეთი დუმბაძემ ეცადა ყველა კითხვაზე პასუხების გაცემას. ქართული ოცნების დეპუტატისთვის აბსოლუტურად გაუგებარია ის კრიტიკა და მღელვარება, რომელიც მწერლების მხრიდან მომდინარეობს და რომელიც მოყვა მის დანიშნვას მწერალთა სახლის ხელმძღვანელის თანამდებობაზე. ქეთი დუმბაძე ახლა პარლამენტიდან სწორედ ამ უწყებაში გადასანაცვლებლად ემზადება. Ამბობს, რომ იქ ადგილზე 4 სექტემბერს მივა, ვინაიდან ბრძანება 4 სექტემბრიდან შედის ძალაში, იქამდე კი საკანონმდებლო ორგანოს დატოვებს. ბუნებრივია ვკითხეთ დუმბაძეს, რითი ხელმძღვანელა გადაწყვეტილების მიღებისას რამ გადაწონა, რომ დაეტოვებინა პარლამენტი და ქართული ოცნების ერთგულ დეპუტატთა რიგებს ჩამოშორებოდა და გადაინაცვლებინა მწერალთა სახლში. ის ამბობს, რომ მისთვის ხელოვნება ყოველთვის იყო უმნიშვნელოვანესი და მთელი მისი ცხოვრება ამას ემსახურებოდა. როგორი იქნება მისი საქმიანობა? Რასაკვირველია, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა და შეძლებს თუ არა იყოს დამოუკიდებელი ის ქეთი დუმბაძე, რომელიც აქამდე პარლამენტში მხოლოდ და მხოლოდ მორჩილებით გამოირჩეოდა. ეს არის უმნიშვნელოვანესი კითხვა, რაც აქვთ სხვათაშორის მწერლებს, რომლებიც ახლა აპროტესტებენ მის დანიშნვას. ქეთი დუმბაძე აპირებს, რომ ყველას შეხვდეს, თუმცა საკმაოდ გაკვირვებულია, ის ოვაციებს ელოდა და ძალიან უკვირს იმ წერლებს, რომლებიც მას პროტესტით ხვდებიან. ნებისმიერ შემთხვევაში ალბათ დეტალებს დუმბაძე მას შემდგომ გაიგებს, რაც მივა ადგილზე მწერალთა სახლში და უკვე სახელოვნებო სფეროს წარმომადგენლებს გაესაუბრება. თუმცა რა სურათი დახვდება მას, ძნელი გამოსაცნობი არ არის, ვინაიდან მათ შორის ახლაც მიმდინარეობს მწერალთა სახლში პროტესტი. მწერლები არ ეგუებიან ხელმძღვანელის ცვლილებას, ვინაიდან ქეთი დუმბაძის დანიშნა მათთვის ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ცენზურა და კონტროლი შედის მწერალთა სახლშიც. ეს იყო ერთადერთი უწყება, რომელიც კონტროლის ქვეშ ვერ მოაქცია აქამდე კულტურის მინისტრმა თეა წულუკიანმა და მთელი ამ დროის განმავლობაში სხვადასხვა სცენარს და სტრატეგიას იგონებდა წულუკიანი იმისთვის, რომ დაემორჩილებინა მწერალთა სახლი. და რა გასაკვირია, რომ ქეთი დუმბაძე არის ის სასურველი კანდიდატურა, რომელიც ყველაფერს გაკონტროლებს და შესაბამისად დამოუკიდებლობის ხარისხიც შემცირდება. სხვათაშორის ბოლო დროის განმავლობაში მას შემდგომ, რაც გაირკვა, რომ ნატა ლომოური, რომელიც აქამდე ხელმძღვანელობდა მწერალთა სახლს, მას შეუწყვიტეს უფლებამოსილების ვადა, რომელიც წესით ნოემბერში ეწურებოდა. აგვისტოს თვეში მწერლებმა დაიწყეს პროტესტი, მათ შორის ყოველდღიურად სახელოვნებო სფეროს წარმომადგენლები იყვნენ მწერალთა სახლთან. ისინი ერთმანეთს ცვლიდნენ და მთავარი მოტივაცია იყო ის, რომ როდესაც თეა წულუკიანი მივიდოდა ადგილზე, მას ეგრძნო დისკომფორტი და მიეღო პროტესტი. თუმცა კულტურის მინისტრმა გადაწყვიტა, რომ ბრძანებისთვის მოეწერა ხელი და ის არ მივიდა მწერალთა სახლში. ახლა მთავარი არის, რა მოხდება სექტემბერში, როდესაც ადგილზე მწერლების პირისპირ ქეთი დუმბაძე გამოჩნდება. მოდით ნახოთ, რას ამბობს პარლამენტის დეპუტატი. წულუკიანის ბრძანება გამოიცა, ამას მოყვა პროტესტი. რას აპირებთ, რა გეგმები გაქვთ? რატომ მოყვა პროტესტი? წერლები აპროტესტებენ თქვენს დანიშნას. პროტესტის გარდა სხვა არაფერი მოყოლია? თქვენ რა გაიგეთ, ოვაციები მოყვა? ესეც არის და ისიც, რა ვიცი, ორივე. თანაბრად პროტესტიც და ოვაციებიც? აი დღეს მაგალითად... ვიცი, არ გამითვლია მართალი გითხრა, გავათავარს. არ ვიცი რა, არ ვიცი, ვერ ხვდები რა, წერლების უმეტესობას მე ვიცნობ პირადათაც და არასდროს ესეთ დაპირისპირება მათთან არ მქონია პირიქით. თქვენ პარლამენტის დეპუტატი ბრძანდებით ჯერ კიდევ და უნდა გადაინაცვლოთ მწერალთა სახლში. აი რამ გადაწონა გადაწყვეტილების მიღებისას, რომ დაგეტოვებინათ პარლამენტი? მან გადაწონა, რომ მან მთელი ცხოვრება, ჩემი შეგნებული ცხოვრება ვემსახურებოდი ამ სფეროს და ვფიქრე, რომ ძალიან ბევრი რამ გაკეთება შემიძლია. ვაიცი, ვინ მითვლის, რომ რამე შეიძლება მწერალთა სახლში უარესობისკენ? დიახ, თვლიან, მაგრამ ამაზე ალბათ თქვენ უნდა დაელაპარაკოთ წერლებს. რა თქმა უნდა, დაველაპარაკებ.
Israel sunda itcuas Katie Dumbadze aruk argavs shromas Natalomors, romets tslebis ganmavlobashi khelmzvanelobdam tserelta sakhs tavdapirvelad Natalomori 2011 tsels dainishna amis shemdgom kartulotsnebas khonda mtsdeloba rom Lomori chamoeshorebina mtserelta sakhlisdgan chven gvaxsos 2019 tslis gadatsqvetileba rotsets kulturis saministrom gamoatskhada rom tserelta sakhli da tsignis eronuli tsentri iqo gaukmebuli amas mokhva protesti mghilvareba sakhelovnebo sferoshi da utsqeba da sakhel tipo izolebuli gaxda rom Natalomouri daebrunebina tanamdebobaze tumtsa rogorts chans es iqo didi gegmis erti natseli da rotsats teatsulogianma chaibara ukve kulturis saministro man izruna im ertaderti utsqebis damorchilebazec romelits iqo damoukidebeli da romelsats Natalomouri khelmzvanelobda da mas erkva mtseralta sakhli rats aris mnishvnelovani 2019 tslis 4 noembers dainishna Natalomouri rats imas nishnavs rom ukleba mosilebis vada tsesit mtseralta sakhlis khelmzvanels noembershi ეწურებოდა, თუმცა რა გასაკვირია რომ ახლა მიიღო კულტურის სამინისტრომ გადაწყვეტილება რომ ნატალომოურისთვის შეეწყვიტათ უფლებამოსილება და ის ჩანაცვლებულიყო ქეთი დუმბაძე ჩვენ ვესაუბრეთ მწერალთა სახლის ხელმძღვანელს ნატალომოურს რომელიც ძალიან ბევრი პროექტის ავტორია რომელსაც არაფინანსებდა სამინისტრო და კერძო სახსრებით მწერალთა სახლი არაერთ წარმატებულ პროექტს ახორციელებდა წლების განმავლობაში ნატალომოური ამბობს რომ ძალიან მნიშვნელოვან მემკვიდრეობას იღებს ქეთი დუმბაძე და ახლა მნიშვნელოვანია ის დამოუკიდებლობის ხარისხი და ის პროექტები შინაარსობრივად რომლებიც მიმდინარეობს გაგრძელდეს და არ იყოს შეჩერებული სახელმწიფოს მხრიდან მისთვის გასაკვირი არ იყო რომ კულტურის სამინისტრომ განიზრახა მისი ჩამოშორება იმის მიუხედავად რომ სახელოვნებო სფეროში ყველას მოსწონდა ნატალომოურის საქმიანობა აქ მთავარი პრობლემა ქართული ოცნებისთვის ის იყო რომ ვერასდროს ვერც ერთ ეტაპზე მისი დამორჩილება ვერ შეძლეს და შესაბამისად მწერალთა სახლი მიუკერძოებელ უწყებად ითვლებოდა რომელიც ყველა მწერლისთვის სახელოვნებო სფეროს ყველა წარმომადგენლისთვის იყო თავისუფალი სივრცე. Ძალიან მოულოდნელი არ იყო, მე ამას ველოდებოდი უბრალოდ ნოემბერში, იმიტომ რომ ბოლოს 2019 წელს ნოემბერში დავინიშნე 4 წლის ვადით წერალთა სახლის დირექტორად, ეს იყო რაღაც უფრო დაჩქარდა სამინისტრო და ვეღარ მოითმინა 4 ნოემბრამდე. შესაბამისად ეს ვიცოდი რომ ცვლილებას აპირებდნენ, თუმცა მაინც იმედი მქონდა რომ ისეთი წარმატებული გუნდი როგორც ჩვენ ვიყავით, რატომაც არა, რატომაც არ შეიძლებოდა ამ ყველაფრის გაგრძელება. ახლა მუზეუმებთან რა თქმა უნდა არ ვაკავშირებ, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ყველაფერი იმას რაც ჩვენ ამდენი წლის განმავლობაში გავაკეთეთ შევქმენით, მათ შორის მუზეუმები, მათ შორის წერელთა რეზიდენცია და ასე შემდეგ უამრავი რამ, ეს ყველაფერი გაგრძელდება. მე მინდა ვუსურო წარმატება ახალ დირექტორს და უბრალოდ იმედი გამოვთქვა რომ ის თავისუფლების კუნძული რომელიც მართლა იყო წერელთა სახლი რაღაც ერთ-ერთი ბოლო კუნძული, ეს აუცილებლად უნდა დარჩეს. ამის გარეშე ზოგადად ხელოვნების განვითარება და ხელმწერლობის ლიტერატურული პროცესების განვითარება აბსურდია ამ თავისუფლების გარეშე. ამას ვემსახურებოდით ჩვენ. Თუ თეატრულუკიანის კულტურის მინისტრის პოსტზე მუშაობას გადავხედავთ და გავაანალიზებთ დანიშნიდან ამ დრომდე, ერთადერთი მახასიათებელი რაც მას აქვს, ეს არის უწყების კულტურისგან დაცლა, ვინაიდან მას შემდგომ რაც წულუკიანი კულტურის მინისტრად გაფორმდა, ჩვენ ნახეთ საკადრო წმენდა არაერთი უწყების საერთოდ გასუფთავება, გაუქმება, ყველას დამორჩილება, სასურველი კადრებით, პროფესიონალი კადრების ჩანაცვლება, ეს მხოლოდ იმიტომ რომ ქართული ოცნების გემოვნებაში სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები პროფესიონალები არჩდებოდნენ და იგივეს ვხედავთ ახლაც. თეატრულუკიანი ცდილობს რომ წერალთა სახლში უფრო სწორად მას ეს წარმატებით გამოუვიდა ამ დრომდე დანიშნოს ის ადამიანი რომელიც გამორჩეულია ქართულ ოცნებასთან სიახლოვით მის მიმართ მორჩილებით, თუმცა ჩვენ ვხედავთ პროტესტს, არ ვიცით როგორ განვითარდება წერალთა სახლში მოვლენები, მაგრამ მათ შორის მწერლები ამ სუთებშიც მსჯელობენ როგორი უნდა იყოს გეგმა და სტრატეგია, ვინაიდან არის ძალიან მასშტაბური პროტესტი და სახელოვნებო სფეროს ძალიან ბევრი წარმომადგენელი არის უკმაყოფილო ამ გადაწყვეტილებით. ბოლო ინფორმაცია რაც ჩვენთვის არის ცნობილი, დღეს 5 საათზე იქნება ერთობლივი გზავნილი იმის შესახებ, რას აპირებენ მწერლები, როგორ დაუპირისპირდებიან ისინი თეატრულუკიანის გადაწყვეტილებას.
Da, cu trăgori ține băm cerle bispasu chida reacția de a mișe ișuli guertu boda pirda bileterși. Da, magrevelisti care danerti cu iristabze showși samșuelo samșeau bi isev crzelde băm. Samze bruguni se bebim dinarej anca xiscala poți 80 kilometri an zolze mîm dinare obs. Android tu isev ușe de gote de ben tormet adamias. Napaunia 80 erti gardat sulis xedari. Erti cu iristabze să gângem boștab mă mușe obis ce de gebiși ajama. Atom ciavi de adgulze samșuelo aviația sami se atist aguiane bit. Atom armoi trova ხელი სუფლებამ უცხო ქვეყნების დახმარება. Როდემდე გაგრძელდება სამძებრო ღონისძიებები და რა ხდება სტიქიდან ერთი კვირის თავზე. სამაშველო სამსახურის უფროსი ამბობს, რომ ხელისუფლებას არაფერი დაუკლია და ადგილზე საჭიროზე მეტი ცოცხალი ძალის მობილიზებაც მოხდა. თემაზე საუბარს ნინო გაზდელიანი გააგრძელებს, რომელიც რაჭიდან ჩაგვერთვება, ნინო, რა განმარტებები კეთდება სამაშველო სამუშაოების დაწყებიდან ერთი კვირის შემდეგ. Mișa, show-ul este tragic, ulimaule nebisșem, de bune brevia, s-a zogadoebas, talian beuric, itwak, ce n-am drebis gamalo, bașim, ovis minet, garkwa, uli pasuhe, bitumca, halk sa interesep, suprotit aluri informația, imas sunt dacă și rabit magalte, ce-i trebuie de tuara, se case prevențian, ce-i trebuie de tuara, rom tragedia, tam scorpli ar copili cu asti mașta, vor amdeni, adamiani ar da upulico, i cu tuara rapiria gireba, ăla im kitwazem, pasuhe, romli și sahaba, ca se ve mișa șenț, i se aubre. Da, ხელისუფლების წარმომადგენლების განმარტებით მათ გააკეთეს ყველაფერი, რისი შესაძლებლობა შეიძლებოდა და შესაბამისად ისინი პრეტენზიებს გარკვეულ ამ მიმართულებით დასმულ კითხვებსა და შენიშნებს არ იზიარებენ და ამბობენ, რომ მაგალითად არ იყო ისევ გაიმეორეს, რომ მეზობელი ქვეყნებიდან ან მეგობარი ქვეყნების დახმარების საჭიროება, ვინაიდან მაგალითად ვერტფრენები დროულად ჩაერთვნენ და ყველაფერი გააკეთდა იმისათვის, რომ ვისი გამოყვანაც კი იყო შესაძლებელი სტიქის პირველივე დღეს გამოეყვანათ. შესაბამისად ისინი ამბობენ, რომ ყველა ღონისძიება იყო თავის დროზე გატარებული და ამბობენ, რომ ამ პროცესის განმავლობაში და მიმდინარე დღეების განმავლობაში რაიმე მნიშვნელოვანი ხარვეზი არ გამოვლენილა და შესაბამისად გეგმის მიხედვით მუშაობენ, მაგრამ ჩვენ არაერთი უკმაყოფილება გვესმის სწორედ რეაგირებასთან დაკავშირებით და რამდენად იყო შესაძლებელი სხვერპლი ნაკლები ყოფილიყო. ასევე ბუნებრივია ისმის კითხვები დაკარგულებთან მიმართებით, რატომ არ არის მათი სია ღია საჯარო და ამასთან მიმართებითაც აქვთ განმარტება, რომ ეს დამოკიდებული არის იმ ოჯახებზე, ვინც ეძებენ საკუთარი ოჯახის წევრებს ახლობლებს და თუ იქნება მათი სურვილი მხოლოდ ამ შემთხვევაში გასაჯაროვდება და ასევე რა თქმა უნდა დაკარგულებთან მიმართებით ან დაუკულებთან მიმართებით რა ეს ციფრი რამდენად არის შესაძლებელი შეიცვალოს. როგორც დღეს საგანგებო შტაბში გააკეთეს განმარტება 12 ადამიანი დაკარგულის შესახებ მხოლოდ იმის მიხედვით არის ცნობილი და დადასტურებული თუ რამდენმა ოჯახმა და რამდენი ადამიანის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. ბუნებრივია მაინც ყველაზე მტკივნეული საკითხი ეს არის ვერტფრენების ჩართვა, რატომ არ აკვავს ჩვენ სამაშველო ვერტფრენები და შეიძლებოდა თუ არა მსხვერპლი შემცირებულიყო ასეთ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ ახლა მოისმენთ კიდეც განმარტებას. ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამის საჭიროება მაგალითად სხვა ქვეყნების დახმარების ჩართვის არ იყო, მათ ყველაფერი გააკეთეს ამ სტიქიის დროს, რისი შესაძლებლობაც იყო. Sami ვერტფრენი იყო მობილიზებული, როგორც მოგახსენეთ, ერთი ქუთაისიდან, ორი თბილისიდან, რომლებიც დაუყოვნებლივ მზად იყვნენ გამოსაფრენად. მეტეოროლოგიური პირობების გამო ვერაფრინდა ქუთაისიდან ვერტფრენი, პარალელურად თბილისიდან მოვასტარით ჩამოსვლა ვერტფრენების საშუალებით და ეს ის დროა, როცა სწრაფი რეაგირების ჯგუფები, ჩვენ დაახლოებით პირველი ვერტფრენი რო ჩამოფრინდა, ჩამოვიტანეთ 2 ტონა სპეციალური აღჭურვილობა, თან ხვდებით რომ ღამე ვერ დაფრინავენ. მაგრამ აქაც კიდევ ერთხელ ვიძახი, სრული პასუხისგებლობით აბსოლუტურად არ გაურბივარ მაკითხვას და კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ. ღამე მანდ რაც არ უნდა აღჭურვილი ყოფილიყო ვეთფრენი პირველ რიგში, არისო აღარაფერი აუცილებლობა მაგის და იყო რომ ყოფილიყო აუცილებლობა, იყო მაღალი რისკი, თუმცა საჭიროების შემთხვევაში მაინც ალბათ გავრისკავდით და ვიმოქმედებდით. და რატო არ გავრისკეთ და რატო არ იყო საჭირო, ხო? ქონდა ჩვენ ადგილზე მობილიზებული შესაბამისი სითფური დრონები, რომელიც ძალიან მარტივად აფიქსირებდა იმ არეალს, რომელიც იყო დატყორილი და ასევე თქვენ მოგახსენეთ, რომ
Trei masivi și șesuli, rogor, socializat, da, sitfuri drone, visașul, abit, upromartivat, vitre, vetreni, drato, imitom, ro, aris, urtulesi, reliefi, și caldista, tebis masivia, zalii, urtulii, da, paralelul, ati, comand, magali, zabi, sadene. Asero, arar se bubta, garispis, ar certi, tundat, țire, șansi, da, ce energamu, gurene vina. Gamu, vine. Stichis partobis, sac maud mașt aburiari, soțdat hectar să moit sapsista, dahlobit oțda hutic kilometri să manzil zemim din areops, actiuri samușaobit, un sacidan atilocațiari, sedat intensiura de mușaobs, titcus oțda ot sati în regim și zimet etnica, ASV, erimet, sunt din areci anciahis alapot, soada sua munac, oetzer, am de nimic kilometri și ualedit. Amut mai bine, da, gurdebian. Mașurile bine, mi se atuis rom, și am trăit romeli mei, da, hupulis, hedari, argamori, osum, alma, da, hval, rogor sa se veți nobili gahta, am sam zebro, sam șolo, sam ușau, epșiu, naue biciar, tu ebian, am dinareze, mi se atuis rom, pro acti urat dait on, zebna, da, moherhtes, im tormeti, tak arguli adamianis ovna, da, rogor. Ambobeni amet avzet ciprebi aris utsuleli, oțta erti adamiani oficialura duke dadast urebuli aris rom shovis tragediam imsuerpla, mati nacilis identificireba jerk ideu mimdinareobs, tormeti adamiani ki amdrom de dakargulad meichneva. Azopni non ino gazdeliani raciden guertuebo da pirda bireterši. Aris tu ara rigotis mșenebare magistrali potențiuri catastrofe bis șemdegi era. Geologe bisa da inginere bis sagangașo gaptilebe bis șemde compoziția sa gitri saputulien șest sau la sit hosta reagire bis twist donoreps mimartaus. Șesat lua geologi ura cahi patomonac ve cemim dinare maștaburi infrastructurul sa mșaobi sa arta șorisu auditis șest sau lis sagani gahtes. Motromna lelu sa cartuelu stevre mada agenis rasat sua opozițiuri partie bici ziarebe. Ecologi ur, geologi ur da finansur saptrebze sau Roben specialiste bici. Rogurt geologe bigan martaven, mșenemblobis pirueli ve etapse, dașo buli ikna șețtomebi, romelic camus coreba, coranas gacile bici zuiri da uçdeba da, romelic magistral sta mism gzaurebs, gazrdili riske bici ina șeagenebs. Nino Gigauri guetku supro detalura tam temaze, Nino ra problemebs xedaven, rigotis proiecti specialiste bici, ati camus corebis ra gzebi șeizleba moinahus. Ricoțe gada adgileba ahlaris gacilebit sashishi vidre es iqo mshenoblobis daqebamde amboben specialistebi da saubroben qvela im darqvelaze da sheusabamobaze romelis shesabamisma samsakhurebma daushves mshenoblobis protsesshi samushebis daqebamde geologiuri dasknebis srulqopilad ariqo tsarmodgenili adgilze ariqo sakmarisi raodenobis saniaghurebi damontazhebuli aseve darqveuli iqo shesasrulebeli samushebis rigitoba magalitad jer unda gamagrebuli iqo meqers sashishi ferdebi da shemdeg unda daeqot savali gzis მშენებლობის პროცესი. ნაკვრებს ახსოვს ალბათ, მშენებლობის პროცესში ჩამოშლილი ფერდი და სწორედ ამ შემთხვევას გულისხმობენ გეოლოგები და ამბობენ, რომ საქართველოში ისედაც რთული გეოლოგიური პირობებია, ასევე რთულია კლიმატიც ჩვენ ქვეყანაში და შესაბამისად მშენებელმა კომპანიამ ეს ყველაფერი განსაკუთრებულად უნდა გაითვალისწინოს და შესაბამისად უნდა ჩაატაროს სამუშაოები. თუმცა ეს მოთხოვნა მშენებელ კომპანიას უნდა წაუყენოს სახელმწიფო უწყებამ, ამ შემთხვევაში გზების დეპარტამენტმა და როგორც ჩანს, სწორედ ამ ხრივ აქვს დაშვებული შეცდომები როგორც კოც ასევე შემსრულებელს. Როცა სიღრმისეული კვლევა არ არის ჩატარებული და იწყებს მშენებლობას და თან ეკეჩქარება მშენებლობა და ფერდებს არ ამაგრებ ამ დროს, შეიძლება მოხდეს ფატალური შემთხვევები. თავის დროს, როცა იქ განხილვები, ჩვენი ორგანიზაცია მიუთითებდა, რომ გეოლოგიური კვლევები არ იყო საკმარისი აშკარა. უნდა გამაგრებულიყო ჯერ ფერდები და მერე დაეწყოთ გზის მშენებლობა. სავალი ნაწილის მშენებლობა დავიწყოთ, გამაგრებები დავაგვიანეთ. Egonat ro ar movida da tsvime, movida tsvime, bits amovida meqerebi. Saniaghroebi ariqo im motsulobis gaketebuli rogorits unda qopiliqo. Ik sadrenajo sistema unda qopiliqo kargat atsqobili. Anu es ari problema. Rikotse gadaadgileba upro sashishia vidre atande iqo, es tsxadia. Istoriulad as problemuria da gvaqsos beuri tragediuli tragedia am monaqets shemtsireba main sheileba savaraobda saptqebis im shekhoesh tu realitat
მაგალითად იგი უცხოელი სპეციალისტების ძალიან აქტიური ჩართულობით დაიხვეწება პროექტი, იქნება კაცრიზე დამხედველობა თუ როგორ სრულდება დახვეწილი პროექტი, გათვალისწინებული იქნება საფრთხეები არა მარტო უშუალოდ სამშენებლო ტერიტორიაზე, არამედ იმ აუზებშიც, საიდანაც მდინარეები, ვარცხლური ხეობები თუ მეწყლური ხეობები შემოდიან ამ გზის მონაკვეთზე. Ოცნების მიერ შესრულებული ინფრასტრუქტურული სამუშაოები არ არის უსაფრთხო, მათ მიერ აშენებული ხიდები, გზები, მაგისტრალები, შენობები მოსახლეობისთვის საფრთხის შემცველია, აცხადებენ პარტია ლელოში. პარტია მოითხოვს შემოწმდეს მშენებლობისას უსაფრთხოების ნორმები არის თუ არა დაცული, გაკონტროლდეს მშენებლობის გარემოზე ზემოქმედება, მეწყერ საშიში ზონები, მონიტორინგის სისტემა და ასევე რამდენად მიზნობრივად იხარჯება დონორი ორგანიზაციების მიერ გამოყოფილი ფინანსები, ხომ არ აქვს ადგილი კორუფციას და ფულის გაფლანგვას. ეს მოთხოვნა ლელომ სპეციალურად გამართულ ფინზე დღეს გააჟღერა. აქვე ოპოზიციურ პარტიაში აცხადებენ, რომ არაპირებენ დაელოდონ ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებს და თავად იწყებენ მოქმედებას. მათ უკვე მზად აქვთ წერილები, რომელსაც გაუგზავნიან დონორ ორგანიზაციებს, მათ ვინც გამოყო ფული უღელტეხილზე სამშენებლო სამუშაოების ჩასატარებლად და სწორედ მათ მოუწოდებენ, რომ დაიწყონ მონიტორინგი, რამდენად გამართულად მიმდინარეობს მშენებლობის პროცესი. რიკოტის უღელტეხილზე მიმდინარე მშენებლობები მიმდინარეობს მრავალი დარღვევით. Ჩვენ ხედავთ, რომ საერთაშორისო პარტნიორების და დონორების ფინანსური ინსტიტუტების მიერ გაღებული რესურსები იხარჯება არარაციონალურად. იხარჯება ყოველგვარი კონტროლისა და მონიტორინგის გარეშე. Ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლება ვერ მართავს პროცესს და იძულებულია ყოველ საღამო 7 საათზე გადაკეტოს რიკოტის უღელტეხილი, რაც დაკავშირებულია იმასთან, რომ შეუძლებელია რისკების კონტროლი და ადამიანების სიცოცხლის დაზღვევა, რომლებიც გადაადგილდებიან რიკოტის უღელტეხილზე. 10,000-ობით ადამიანი ყოველდღიურად გადის საფრთხის შემცველ მონაკვეთს რიკოტზე, რაც უნდა იქცეს საზოგადოების მხრიდან და მათ შორის საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების მხრიდან მყისიერი მონიტორინგის გადაწყვეტილება უნდა იქნეს მიღებული. ჩვენ წერილობით მიმართავთ ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტს, რომლის დაფინანსებაც და ფინანსური რესურსები არის გადახდილი რიკოტის უღელტეხილის მშენებლობაში და მოვითხოვთ ადამიანების სიცოცხლის დაზღვევას. ფაქტია, რომ სამშენებლო სამუშაოების არასწორად წარმართვის გამო ახლა მოქალაქეებს რიკოტის გზაზე გადასაადგილებლად გარკვეული გრაფიკი აქვთ დაწესებული, გზაზე, რომლის მშენებლობაზეც 1,017,000,000 დახარჯული უკვე ხალხი საღამოს 7-დან დილის 6 საათამდე საერთოდ ვერ გადაადგილდება. ნინო გიგაური საუბრობდა მთავარის ეთერში. მეწყერი ჩამოწვა წალენჯიხის მუნიციპალიტეტში, სოფელ მუჟავასა და ფახულანის მიმდებარედ ტყეში მთის ფერდობია ჩამოშლილი. შედეგად მდინარე ტებენაზე დინება გადახერგილია, რამაც გამოიწვია წყლის მასშტაბური დაგუბება. არის წყალდიდობისა და წყალმოვარდნის საფრთხე. სტიქია მუნიციპალიტეტის ორ სოფელს ემუქრება. იმთის ძირში, სადაც პრობლემური შეგუბებაა, ასევე გადის ენგურჰესის სადერივაციო გვირაბიც. მოსახლეობა დროულ დახმარებას და პრევენციული ზომების მიღებას ითხოვს. Tulian sopel sakshi shes gznoba gamomdinare ikidan rom es ari imdena didi massa dagrovili tsqlis ro sipaze rom moxtes ragatsa anu ro gaskdes es tulianad anu tsalekar tel sopels plus mere fakhulans emokreba zhan didi saptkhe imtoro es massa ari mokcheuli is etadgila sadats ari anu gasashluli adgilis ara ak sipaze ro gaskdes tuliani kalapotit chadis bolon tep shoris ari mokcheuli da sabolo jam fakhulanshi ro gava mere ishleba uqo da ik uqe sakmao didi გამოიწვევს. ამ ხელ მასა არის დაგროვილი და ხვაგორღი ჩამოწვა, მთელი მთა არის ჩამოსული და გადაკეტელია მდინარე და ნუ ერთი დაახლოებით ერთი წელი არის რა, როცა ესე მოხდა რა ეს ტიქია. მოსახლეობისთვის არის ძალიან იწვევს ალბათ საშიშროებას, ჩვენ არ ვიცით რომ ვიცოდეთ მაშინ გეცოდინებოდა, მაგრამ არის ესეთი ადგილი და ესეთი ტერიტორია სიფართეზე არის თურმე ეს წყალი დაგუბული, გამოიწვევს აუცილებლად საშიშროებას, ერთ დროს გასკდება ალბათ, ამდენი გვალვის მერე რომ მოწვიმს და რაღაცა რომ წვიმა იქნება, ალბათ გასკდება. სას იჩენს და სახლებისთვის გამოდგება ძალიან ცუდი. და იქეთ უფრო მე მგონი ფახულანსელის სასუფრო საშიშროება ვიდრე ჩვენ სოფელს. საშიშროება თუ გველის პატრონობა უნდა, უნდა გვიპატრონონ და და დაათვარიონ და გამოიკვლიონ. აი ის გვინდა მეტი არაფერი.
Ori soplis așa și șoiebați armoat, când se stau cu beba. Da, cum am dat, raviți, ia, radonim de arit, uite, mosul lui, ne nu da, da, atvari el, z geologe, bada, ragura, nahes, uite, hoiți, ia, nara, mato pahulans, era lia, sați moeli, sa și șoieba. Ce veni mod honorat, cum am dat, eh, la ic, rațari, rați nahes, me pira da, dar mina, ia, magram, esaris, nu, zalian, sa și și rat, cum am dat, se tira gața tuari, rat, show și mohta, amaze, zalian, guli da martva sașinileba es da aseti ragatsa ro ar moxtes ratkma unda motkhona gvak imisi ro usaptkhod viqot gamokleva moxtes situatsiaze quradgeba gamakhola mosakhleoban mashinve daigegma ekspeditsia da daido surati chven chavrtet shesabamisi samsakhurebi chavrtet samkhareo administratsia da gushin chamovidnen geologebi velodebit daskhnas და მოუწოდებ რომ სასრაფო დაიდოს დასკვნა, რადგან მოსახლეობა სტრესულ სიტუაციაშია, სტრესულ სიტუაციაშია გამომდინარე შოვის ტრაგედიიდან, გამომდინარე იქიდან რომ ხელისუფლების უსუსურობისგან გამომდინარე სასორწარკვეთილია თვითონ საზოგადოება და ამიტომ სასრაფოდ არის დასადები დასკვნა, რომელიც ასახავს რეალობას. Dagubebuli არის დიდი მასა წყლის, რომელიც მეწყლის შედეგად არის შექმნილი და ანალოგიურ სიტუაციაში სპეციალისტებმა უნდა დადონ დაზუსტებული დასკვნა თუ რასთან გვაქვს საქმე. Narciun debanele dinamica gauare sebisken. Sahalho damsul tanar sebuli consiliumi, Mihail Saakashvili, Chantelobis, Gomareobaze, Ahal Daskuna Sakveqnebs. Mesame prezidentis Chantelobis, Gomareoba, Kulavat, Sakurat, Reborcheba. Daskuna momzadebulia klinika Viva Medis Mier, Mitzadebuli, Samedicino documente, Bisaputzuelze, Romelshits, Kitulob, Trom, Pacientis, Neurologi, Uristatusi, Practiculat, Utsulelia, Kulav, Vlindeba, Cognitivuri, Deficiti, Ataxia, Hipestezia, Zalis, Difuziuri, Dakueiteba, Aseve, Microcitaruli. Anemia, რომელიც ხრმავდება და კლინიკის მიერ იმართება სისხლის და მისი პროდუქტების ინფუზიებით. Სახალხო დამცველის კონსილიუმი ახორციელებს მესამე პრეზიდენტისთვის მიწოდებული სამედიცინო სერვისის მონიტორინგს და უშუალოდ მისი მკურნალობის პროცესში არერევა. ნატალი ჯახუტაშვილი გვეტყვის უფრო ვრცლად იმის შესახებ, თუ რა წერია კონსილიუმის მიერ გამოქვეყნებულ დასკვნაში. Consiliumul დასკვნაში ვკითხულობთ, რომ Mihail Saakashvili-ს მდგომარეობა უცვლელია, რაც იმას ნიშნავს, რომ კლინიკა Viva Medis ექიმები ამ დრომდე ვერ ახერხებენ მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებას. Დოკუმენტში წერია, რომ ტენდენცია მიმართულია გაუარესებისკენ, ანუ ნებისმიერ დროს ამოსავლნელი ისევ დამძიმდეს პაციენტის მდგომარეობა. Მაგალითად, ბევრ სხვა დიაგნოზთან ერთად Mihail Saakashvili-ს ისევ აღენიშნება ანორექსია, ვერ ხერხდება Mihail Saakashvili-ს წონაში მატება, იქიდან გამომდინარე მდინარე რომ მესამე პრეზიდენტი ისე ვერ იღებს საკვებს სრულყოფილად. ამასთან ერთად სპეციალისტების თქმით, მიუხედავად იმისა, რომ პაციენტი ახლა სიმპტომურ მკურნალობას გადის, მას ძალიან ხშირად ესაჭიროება გადასხმების გაკეთება. Pacientis neurologiuri statusi practiculat utsvrelia da sheedareba sakhalkho damtsvelis mier moțoul ekimta jgupis tsina chanatserebs. Kulavlindeba kognituri deficiti, ataksia, hipestezia, tsilis difuzuri dakveiteba. Kvebis deficitis gamokhatuleba elektrolituri disbalansits. Pacientis mdgomareobas mkurnali ekimebi afaseben stabilurad, saquradgebot. Sasholo simdzimet khod ert chanatserši figurirebs rom mdgomareoba kulav mdzimercheba. Ekspertta jgups miachnia rom saerto jamshi narchundeba თანდათანობითი ნელი დინამიკა გაუარესებისკენ, რაც სამწუხაროდ სავსებით ლოგიკურია ჯგუფის მიერ გაკეთებული წინამდებარე დასკვნების კონტექსტში. Plus ia nemierceva, grad ceni azrit, upro am cuvânt deficitul ședegia, da, ales punalova diritadat, vidiș, upro simptomul, rad se fac mod dramatul imit gomada, am pavare se bi tendenția, a vini și neva în teror, a se spus a gata să vă viști de vada, a se tira va se vira, a treia și de vada, a cuvânt deficitul logicului ședegii unda e cost ceni azrit. Სახალხო დამცველის კონსილიუმმა სულ ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა მორიგი დასკვნა მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. ცნობილი ხდება, რომ უკვე ახალი დოკუმენტი სექტემბერში გასაჯაროვდება. Ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა სახალხო დამცველის კონსილიუმის მიერ გამოქვეყნებული დასკვნის თაობაზე. გიორგი სულაშვილს, რომელმაც 2019 წლის 20 ივნისის მოვლენების შედეგად თვალი დაკარგა, ყოველთვიური სარჩოს დანიშნვაზე სასამართლომ უარი უთხრა. გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ბაია ოტიაშვილმა 8 აგვისტოს მიიღო. სულაშვილის თქმით, 20 ივნისის მოვლენების შედეგად შრომის უნარიანობა შეუმცირდა, თუმცა მოსამართლემ ეს არ გაითვალისწინა და უარი თქვა დასახიჩრებული პირის შრომის უნარიანობის შემცირებისთვის.
მისთვის საარჩევნო დაკისრებაზე. Არაერთი ოპერაციისგან და მიმდინარე ტკივილებისგან განცდილი ტანჯვისთვის კი პრაქტიკის საწინააღმდეგოდ საკომპენსაციო თანხად განისაზღვრა სასამართლოს მიერ მხოლოდ 20,000 ლარი. ფიქრობ, რომ ცოტა დამამცირებელია, დამცინავია და ფიქრობ, რომ თითქოს და ამ საქციელით ჯიან და უნდათ მაგრძნობინონ, რომ მე არაფერი ვარ და არარაობა ვარ. ჯიან, იმიტომ ჯიან, ალბათ რომ ღორი გავრილოვი გავაგდეთ ქვეყნიდან. ჯიან, იმიტომ რომ პრორუსი არა ვარ, არ ვარ რუსების მოყვარული. იმიტომ რომ ყოველთვის ვაკრიტიკებ მას და მაღალ ჩინოსნებს 20 ივნისის გამო. ყოველთვის გავაკრიტიკებ, ვერასდროს ვერავინ ვერ შემაშინებს, ვერ შეუშინები ვარ, მაგრამ აი მსგავსი რაღაცეებით შეუძლიათ რომ იფიქრონ, რომ ისინი მე მამცირებენ, ისინი მე რაღაცას მაკლებენ, მაგრამ მე სხვა ადამიანი ვარ, ბოლომდე გავაგრძელებ ბრძოლას იმისათვის, რომ სამართლიანობა აღვადგინო, რადგან შრომის უნარო გავხდი და აღარ შემიძლია მე მუშაობა, იყო რაღაც სარჩოზე კიდე საუბარი, რომელიც უარი მეთქვა და რაც შეეხება კომპენსაციას 20,000 ლარის ოდენობით გადაწყვიტეს, რომ თურმე 20,000 ლარი იქნებოდა საკმარისი თვალის მოთხრაში, ძვლების დამპრევაში და უდანაშაულო ადამიანის ცხოვრების განადგურებაში 20,000 ლარი არის საკმარისი. პროკურატურამ 12 წლისანი ინუ შტაიტიტეს გარდაცვალების საქმეში მტკიცებულებების დაზიანების ფაქტზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში გოგონას დედა დაზარალებულად ცნო. საჯო ვითარებაში გარდაცვლილი გოგონას დედა დღეს პროკურატურაში იმყოფებოდა ამ საქმესთან დაკავშირებით. დიღომში გარდაცვლილი გოგონას დედა პირველი ვეთყიდან ამტკიცებს, რომ მისი შვილი სავარაუდოდ მოკლულია. ხმაურიან საქმეში არსებული მნიშვნელოვანი მტკიცებულებები, რომელიც შემთხვევის ადგილიდან იყო აღებული, დაზიანებული აღმოჩნდა. სპეციალური რეპორტაჟი ამ საკითხზე თავარმა არხმა და პოსტფაქტუმმა ჯერ კიდევ ერთი თვის წინ მოამზადა. კერძოდ, გაირკვა, რომ საკვანძო მტკიცებულებების შემცველი დალუქული პაკეტები ობმა გაანადგურა და შესაბამისი ექსპერტიზის ჩატარება ვეღარ მოხერხდა. ცნეს დაზარალებულად გადმომცეს მასალები, ვისაუბრეთ შემდგომ გეგმებთან დაკავშირებით. დნმ არის მთავარი საკვანძო, რომელიც უნდა გამოჩდეს. თუ არა საქართველოში, მაშინ სად და რომელ ქვეყანაში, ეს შემდგომი კვლევის თემა. იმიტომ ვარ მოსული, რომ გავარკვიო რა პირობებში დაობეს მათ ხელთ არსებული დნმ-ის ნიმუშები და რატომ მოხდა ეს და რა არ დაიცვეს, რა არ შეასრულეს სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს კონკრეტული პასუხისგებლობა. იკვეთება, რომ ეს ყველაფერი მათ სისტემამ დააზიანა. ოფიციალურ წერილობით პასუხს ველოდებით დღე-დღეზე აქ საქმესთან დაკავშირებით ლიეტოვანა. ჩვენ გსურდა მიგვეღო ინფორმაცია სამხარეულის ექსპერტიზის ბიუროს, სად დაუშვა შეცდომა და რამ გამოიწვია მტკიცებულებების დაობება. ჩვენ მიმართეთ სამხარეულის ექსპერტიზის ბიუროს, თუმცა მათ მოგწეოს, რომ ჩვენ არ ვართ კომპეტენტური და არ გსურს ამაზე პასუხის გაცემა, ამიტომაც ერთადერთი გზა, რომ გაგვეგო ამ მტკიცებულების დაობების მიზეზი, არის ამ საქმეში დაზარალებულად ცნობა. მიგვაჩნია, რომ ეს საქმე თაროზო ვერ შემოიდება იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ზუსტად ვიცით, ვინა იყო ნიმუშები და ეს ნიმუშების ამღები პირი ჩვენი პერსპექტივიდან არ იყო კომპეტენტური. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე საღამოს 6 საათზე დაბრუნდება. დროებით.